პასია საჭირო. კალაძე მარცხენა ფლანგზე. თვითონ დაიძრა კალაძე. კანკავა. ჩატოდება საჯარიმოში. შეიძლება სიტუაციის განწყობა საჯარიმოშია. მარცხენაზე პასი უკან. დაგრა. გოლ! გოლ! საქართველოს ნაკრებმა გაიტანა ერთი დავით. ერთი დავით გოლ. გოლმატებს გაუტანეს. გოლოდიტე. ერთი დავით. ეკიტროლი დღეს სასაული ხდება. მოახერხეს საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებმა გოლის გატანა. მევანდელ შეხვედრაში განმეორებით კიდევ ერთხელ ეს ეპიზოდი. მარცვალაძე მწინვალე ითამაშა პასი დარტყმა და კობიაშვილი. კობიაშვილი გატანილი გოლის ავტორი. ლევან კობიაშვილი. კიდევ ერთხელ ბევრჯერ ნახოთ ეს ეპიზოდი. ბევრჯერ ნახოთ. სამი წუთი დაამატა საჯმა და სამი წუთი რამენაერად უნდა გაუძლოს. სამი წუთი კობიაშვილი გატანილი გოლის ავტორი. წინვალე შეტევა. გოლამდე ითამაშეს. ქართველმა ფეხბურთელებმა და მოახერხეს. აი ესეთი ბრძოლა საჭირო ყოველთვის და არ ვიცი სასაული ხდება. სამი წუთი დარჩა შეხვედრის დასრულებამდე. 3-3 წუთი უნდა გაუძლოს საქართველოს ნაკრებმა და ისტორიული გამარჯვების მოწმენი გავხდებით. ხედ, გესმით ალბათ რა ხდება.